ხანგრძლივი პაუზა ბიზნეს კონტაქტს და ენერგეტიკის სამინისტროს შორის კიდევ ერთი დასტური არის, რომ ეთერს კვლავ ენერგეტიკის მინისტრის პირველ მოადგილესთან ილია ელოშვილთან ვაგრძელებთ, ვერ ველევით ერთმანეთს, თან კონკურენციასთან დაკავშირებით დარჩა სასაუბრო. ჩვენ ორ სამწუთში ბატონო ილია უნდა ამოვტუროთ ბევრი საკითხი, ამიტომ გისმენთ, თქვენ კონკურენციაზე გნებავდათ რაღაც გეთქვათ და ასევე კითხვა არის დასმული სავალუტო ფონდთან მიმართებაში ჩემი მხრიდან. ბრძანეთ. და კონკურენციის თემა რომ დავხუროთ ეხლა უკვე შიდა კონკურენციას რაც შეეხება. სულ დავხურავთ, აქ დავხუროთ, ხოლმე და მხოლოდ პასუხი დონე. პირიქით, ჩვენ კონკურენცია ყოველთვის მივესალმეთ კონკურენციას და რაც შეეხება უკვე მესამე ტიპის კონკურენცია, რომელიც არსებობს სექტორში, ეს არის თვითონ კომპანიებს შორის კონკურენცია. ამას თქმა არ ჭირდება, უბრალოდ ჩვენ გვაქვს ახალი წესები, რომელიც შევცვალეთ და თითეული საიტი, რომელიც ძევს ჩვენს ვებსაიტზე, თითეული ის პოტენციური პროექტი, რომელიც ჩვენ გამოცხადებული გვაქვს, როდესაც ცხადდება ინტერესთა გამოხატვა ამ პროექტებზე, საშუალოდ 2 ან 3 პრეტენდენტი არის ხოლმე, რამაც საკმაოდ დაწია ფასები თვითონ აი ამ პროექტებზე. სავალუტო ფონდი ბატონო ილია. სავალუტო ფონდს რაც შეეხება, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო სავალუტო ფონდს, იმიტომ რომ ჩვენ მათთან ჰქონდა დაახლოებით 2 საათიანი შეხვედრა. ისინი იყვნენ ძალიან უარყოფითად განწყობილი თავიდან ამ PPA-თან დაკავშირებით, ანუ შესყიდვებთან დაკავშირებით, მაგრამ როდესაც ჩვენ მათ სრული სურათი, ყველა თლიანი სურათი დავუხატეთ, აუხსენით თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს შესყიდვები ჩვენთვის, აი ესეთი დაახლოებით ესეთი ძალიან რბილი და ძალიან სწორი ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ჩანაწერი გააკეთეს, მე მას მივესალმები, რა თქმა უნდა, მეტი გამჭვირვალობა, მათ მოითხოვეს, რომ მომავალში, როდესაც ჩვენ კიდევ გავცემთ ამ შესყიდვების თქვენ წარადგენთ ამ ფორმატს. აუცილებლად. ეხლა რა ხდება, იცით რა არის ეხლა ცოტა ის, ანუ ეს შესყიდვები ხელშეკრულებებში ჩვენ ესენი ძალიან რომელზეც თქვენ ვერ წამოიყვანდით ინვესტორებს გარანტიები რო არ გაგეცათ. საუბარია რომ ეს ინფორმაცია იყოს. გავს ეს დემოკრატიას, რომელიც არ არის კაი მართლობა, მაგრამ უკეთესი არ მოუგვენთ. ანუ PPA არის არც ჩვენ არ მოგწონს, მაგრამ უკეთესი რახან არავის არ მოუგვენდა, ვერან ვერ შემოგთავაზა, იძულებულებოდ მიყვეთ ამ გზას. გარდა ამისა, აქ შიგნით უკვე ხდება ჩაშლა, არის 2 ტიპის შესყიდვები ხელშეკრულებებში. ეს არის ერთი მცირე და საშუალო ჰესებისთვის 8 თვიანი, როდესაც ისინი გამოიმუშავებენ ნაკლებ ენერგიას და დიდი სტრატეგიული ჰესებისთვის 12 თვიანი PPA, რომელსაც გავწევთ. მხოლოდ და მხოლოდ ასეთი მიდგომით, ერთადერთი არის მხოლოდ ეს მიდგომა, რომელიც ჩვენ გაგვავითარებინებს დაახლოებით შემდეგი 10 წლის განმავლობაში 4500 მეგავატამდე სიმძლავრის გენერაციის წყაროებს. სხვა ნებისმიერ შემთხვევაში, თუკი ჩვენ ამას კარგად დავალაგებთ და ასეთი მიდგომა არ გვექნება და თუკი არ მოვახდინთ დიფერენციაციას ჰესების, ანუ სავალუტო ფონდის რეკომენდაცია შესრულდება ბატონო. რა თქმა უნდა, ჩვენ პირიქით ყოველთვის მოხდით. მე კითხვა დამჭა ბატონო ილია კიდევ 2 საკითხთან მიმართებაში, თქვენ სხვათა შორის გაზპრომზე ლამის ერთადერთი იყავით ჩემთან ეთერში ბიზნეს კონტაქტს, რომელიც ყოველთვის პასუხობდით ამ კითხვას. ძალიან მოკლედ, რა ხდება დღეს გაზპრომთან მიმართებაში, რა ეტაპზეა და არსებობს თუ არა კვლავ ეს მოლაპარაკებები და აქტუალურია თუ არა ეს კვლავ სამინისტროსთვის და მთავრობისთვის. გისმენთ. მე ისევ იმაძრდება, რაც თავიდან თქვი, ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ყველას, ჩვენ აი უბრალოდ ელემენტარულად ზამთრის შემოდგომის პერიოდში 800 მილიონ კილოვატ-საათს ვყიდულობთ ინტერაოსგან. ეს არის იგივე რუსული დენია, მაგრამ ჩვენ ამას ვყიდულობთ ისე, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ არ ვიყო დამოკიდებული ენერგოდამოკიდებულები მათზე და შევქმნათ ჩვენი გენერაციის. ანუ რაიმე ტიპის კონკრეტიკა არის ახალი? არა, რაიმე კონკრეტიკა ჯერჯერობით არ არის. მოლაპარაკებები როგორც ცნობილია, ეს ცნობილია ჩვენი ასევე ძალიან ღიაა და როცა მინისტრი ხვდება წარმომადგენლებს გაზპრომის, ეს გაცხადებულია, თუმცა ჯერ არ მისულა იმ დონეზე, რაიმე შედეგზე იყო საუბარი და აუცილებლად როდესაც ეს მიიღებს ინფორმაციას, რომ მოხდება ჩამოყალიბება რაიმე საკითხზე და რაიმე შედეგზე, ეს იქნება ცნობილი და განხილული. ბრავო, ესი ნუ დაგვასწრებს ხოლმე ინფორმაციის გავრცელებაში, ჯობია ჩვენ დავასწროთ ბატონო ილია ამ შეხვედრებთან დაკავშირებით. ბატონო ილია და კიდევ ერთი კითხვა დამჭა ამ ვიზიტებიდან და შეხვედრებიდან გამომდინარე ირანის თემასთან მიმართებაში, რომელიც კავშირში არის სომხეთთან. არ ვიცი თქვენ რამდენად შეძლებთ ამაზე მომცეთ ინფორმაცია. საუბარია გარკვეულწილად რევერსულ მოდელზე, რომელიც ფლად კარგად ვერ გავიგე ჯამში რა შედეგი შეიძლება მივიღოთ, რა სარგებელი გისმენთ. ზოგადად ირანთან ურთიერთობით? საუბარია აი ამ მოდელზე, რომელიც ირანის სომხეთთან მიმართებაში ჩვენც ვართ ასე ვთქვათ ჩართული. ელექტროენერგიის კუთხით. ანუ შეიძლება გადამცემი ხაზი ალავერდი, რომელსაც უკაცრავად ბუნებრივ აირზეა საუბარი. ბუნებრივ აირს რაც შეეხება, ბუნებრივ აირთან დაკავშირებით მე უბრალოდ ის შემიძლია გითხრათ, რომ ეხლა საუბარი იმაზე ირანის საინტერესო ზოგადად ძალიან კი ბატონო გისმენთ. გააჩნია დიდი პოტენციალი. სომხეთი არის ის ქვეყანა, საიდანაც შეიძლება რომ ირანიდან მივიღოთ გაზი, მათ გააჩნიათ ინფრასტრუქტურა და შესაბამისად ამ ორი ქვეყნის ტანდემში ჩვენ რაღაცნაირად უნდა ვეცადოთ რომ მივიღოთ მაქსიმალური სარგებელი, ისე რომ არ დავაზიანოთ არ ჩვენი პოლიტიკური, არ ჩვენი და არის კონკრეტიკა რაიმე უკვე ბატონო ამაზე რომ არა, ჯერჯერობით ესეც დაახლოებით იმ დონეზე რაც გაზპრომი. დაახლოებით აი თითქმის ტყუპი ესე თქვათ ტყუპის რეჟიმში მილიონს ეს მოლაპარაკებები. ბატონო ილია ხვალინდელ ღონისძიებაზე მსურს კითხვა. ხვალინდელ ღონისძიებაზე ძალიან მოკლედ გეტყვით, ეს არის შემაჯამებელი ერთგვარად და ასევე
ანუ იყოფა ორ ნაწილად, ერთი არის თუ რა ინვესტიციები განხორციელდება ენერგეტიკაში და რა განხორციელდება შემდეგი 10 წლის განმავლობაში და რა ახალი პოტენციალია იმის რომ ინვესტორები დაინტერესდნენ. რა განხორციელდება თუ მენებას მომცემთ უცებ ჩამოგითვლით ეს არის დაახლოებით 11 ჰესი, რომელიც აშენდა 200 მეგავატამდე სიმძლავრით, 250 მეგავატის სიმძლავრის გარდამნის თბოელექტროსადგური, ასევე დაიწყო შახდენიზის პროექტი ძალიან სერიოზულ ფაზაში შევიდა, ასევე მიმდინარეობს სოკარის მიერ, ენერგოპროს თელას მიერ ინვესტიციები ქვეყანაში და საერთოდ ამ თითქმის ყველა ძირითად პროექტზე, რაც კი ასევე დაიწყო, ასევე მიმდინარეობს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მხოლოდ 13-14 წელს დაიწყო 800 მეგავატის პროექტებზე, უკაცრავად 500 მეგავატის პროექტებზე მუშაობა და წელს კიდევ ამას დაემატა ნენსკა და მცირე საშუალო ჰესები დაემატება და წელს ვარაუდობთ, რომ ასევე არანაკლები რაოდენობის ჰესები დაიწყება და საერთო ჯამში მიმდინარეობს 10 წლიანი გეგმის განვითარება, ანუ ხვალე ჩვენ წარმოვადგენთ იმ ხედვას, რომელიც გააჩნდა იმ გეგმას და იმ გზას, რომელსაც მივყვებით ჩვენ და რომელიც მოიცავს დაახლოებით 9-დან 8 მილიარდ დოლარამდე ინვესტიციის საქართველოში. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხვალინდელ ნაწილში ასევე იქნება პირველად საქართველოს ისტორიაში დავასრულოთ 4-ვე ჩვენი ძირითადი ბასეინის შესწავლა. ბატონო, რაღაცა ხვალისთვისაც დაიტოვეთ. ეს ძირითადი ანონსებია ეს და ანუ იქნება 4-ვე ძირითადი დავასრულოთ შესწავლა 4-ვე ბასეინის. ეს არის დაახლოებით 500 მეგავატი ახალი რაოდენობის საშუალო ჰესები, რომელიც შევა ასევე ჩვენ სიაში და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუსი იქნება ინვესტორებისთვის, რომ ვაცხადებთ ნამახვანზე ინტერესთა გამოხატვას. ეს არის 450 მეგავატიანი პროექტი, რომელიც შენელობის ნებართვა ფაქტიურად პროცედურები დასრულებულია, ყველა წინამოსამზადებელი სამუშაო დასრულებულია და უკვე ვეძებთ ინვესტორს. იმედია ბიზნეს კონტაქტი და ენერგეტიკის სამინისტრო გააგრძელებს მუდმივ კონტაქტს და არ გვექნება ამ ხელა პაუზებით, თორემ დაგვიძროდა თემა. ხვალ შეგხვდებით პრეზენტაციაზე. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ეს გახდათ ილია ელაშვილი, ენერგეტიკის მინისტრის პირველი მოადგილე. 2016